Kartuli opozicija Obamas administracijis mcvavis arčevno davaši čabmas stilops. Am sataurit akvotnebs vcel statijas amerikuli gamocema hili. Rogoc statijis autori Julian Peke aqnišnavs sakartvelos mtavari opozicijuri partijis lideri qualapers akatebs imis misaxsevad rom Obamas administraciam 1 oktobris saparlamento arčevnebis cin kampanijis procesši arsebuli savareudo dargovebi dagmos. Statijis tanakhmat koalicija kartuli otsnebis lideri da sakartvelos qualaze mdidari katsi Bidzina Ivanišvili ambobs rom sheertebuli shtatebi unda esaubros Mikhail Saakashvilis rata tavisupali da samartliani არჩევნები უზრუნველყოს. ჟურნალისტმა ივანიშვილთან თარჯიმნის მეშვეობით სატელეფონო ინტერვიუც შეაძრა. სტატიის თანახმად მთავრობა ივანიშვილს ბრალდებს, რომ თავისი სიმდიდრის მნიშვნელოვანი ნაწილი სხვა ადამიანების საშუალებით ქართული ოცნების კამპანიისკენ მიმართა, რითაც პარტიების დაფინანსების კანონებს არღვევს. ჟურნალისტი ასევე აღნიშნავს, რომ საქართველოს მთავრობამ ივანიშვილი და მისი მხარდამჭერები 100 მილიონზე მეტი დოლარით დააჯარიმა. ჟურნალისტი ვრცელ მასალას ივანიშვილის ციტატით ასრულებს: „სააკაშვილის ყველაზე დიდი იარაღი იმის წარმოდგენაა, რომ ის დემოკრატია, თუკი შეერთებული შტატები ეთყოდა მას, რომ ის რასაცენა კეთებ დემოკრატია არ არის, ერთადერთი რამ რაზეც სააკაშვილი დგას გაქრებოდა მას არ აქვს ნავთობი, არ აქვს ფული, არაფერი არ აქვს მისთვის შეუძლებელი გახდებოდა პატივი არისა ამ განცხადებისთვის“, აღნიშნავს ივანიშვილი.